მოგესალმებით მეგობრებო, ამ ვიდეოში მინდა გესაუბროთ იმ მიზეზებზე, რატომაც შეიძლება რომ თქვენი კომპიუტერი ჭედავდეს და ასევე მათი გარკვეული ნაწილი პრობლემებისა, მათი მოგვარების გზებზეც. ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო და შინაარსიანი ვიდეო გამოვა და საჭიროც ხალხისთვის, ამიტომ გადავიდეთ უშუალოდ ვიდეო გაკვეთილზე. პირველ რიგში, მოდი ვისაუბროთ ზოგადად მიზეზებზე, რა იწვევს ჩვენი კომპიუტერის გაჭედვას, ხოლო მეორე ნაწილში გადავიდეთ უშუალოდ აი ამ პრობლემების მოგვარებაზე და რჩევებზე ერთი სიტყვით რომ ვთქვათ. პირველი ძალიან სერიოზული მიზეზი, რამაც შეიძლება გამოიწვიოს ჩვენი კომპიუტერის ჭედვა, არის ტემპერატურები. ტემპერატურები ძალიან დიდ პრობლემას უქმნის კომპიუტერს და ძალიან სერიოზული რაოდენობით ლაგებს იწვევს, განსაკუთრებით თუ ცხელდება ჩვენი მყარი დისკები, ჩვენი SSD-ები, ჩვენი პროცესორი, რა თქმა უნდა, ოპერატიულები და მოკლედ არასათანადო გაგრძელება მიეწოდებათ რა. ეგ იწვევს, რა თქმა უნდა, გაჭედვას, იმიტომ რომ როცა ცხელდება ნაწილები, უფრო ნელა მუშაობენ და არ იყენებენ მთელ მათ რესურსს. ამიტომ ეგ არის ერთ-ერთი ნომერ პირველი პრობლემა და გასცვალისწინებელი, რომელიც იმსახურებს, რომ მოგვარდეს და მიექციოს ყურადღება. ეს ძალიან ხშირად ხდება ხოლმე ვინჩესტერების და SSD-ების შემთხვევაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კომპიუტერი, კლიენტების კომპიუტერები მინახავს, სადაც ესეთ უკან კომპიუტერის უკან არის მიმაგრებული ან ესე სლოტები ხო აქ არა ვინჩესტერი და SSD რო ჩაალაგო შიგნით. ეს ამ სლოტებში შეჭმუჭნული აქვთ ხოლმე კაბელები, კვების ბლოკის რა, ძალიან ბევრი და ანუ ჰაერს ახშობს ეს ჰაერის airflows, რასაც ქვია, ანუ ჰაერის მოძრაობა кейსში ძალიან ფერხდება და ფაქტობრივად არც ცხელი თუ არც გრილი თუ არანაირი ჰაერი არ მოძრაობს ჩვენს მყარ დისკებთან და SSD-ებთან ახლოს. და რა თქმა უნდა ეს იწვევს მათ გაცხელებას და ჯერ ეგერთი მალეც ფუჭდება, ზოგადად ყველა ნაწილი როცა ცხელდება მალე ფუჭდება და ამასთანავე მეორე პრობლემა ის არის, რომ ხო ჭედავს, იმიტომ რომ ტემპერატურა ძალიან მაღალია. არის ხოლმე კიდე ესეთი შემთხვევა, რომ кейსი, ანუ кейს ყველასაც გაქვთ კომპიუტერი და ლეპტოპიც ახლა, ლეპტოპის კორპუსსაც და კომპიუტერის кейსაც აქვს საჰაერო არხები. ანუ ნასვრეტები აქვს ბევრგან ღია ადგილები აქვს, საიდანაც ჰაერი უნდა შევიდეს ან გამოვიდეს. და ხშირად ძალიან ბევრ ადამიანს უდევს ხოლმე ეს кейსები და ლეპტოპები ისეთ ადგილას და ისეთ კუთხეებში, რომ აი ამ საჰაერო ადგილებს кейსისას ფარავს. ეს კედელი ან რაღაცა ბარიერი შეიძლება რაღაცა თარო იყოს ან რამე და ეს აფერხებს ჰაერის მოძრაობას, ცირკულაციას, კულერები თავის საქმეს ვეღარ აკეთებს და მოკლედ ტემპერატურა იწევს და რა თქმა უნდა კომპიუტერი იწყებს ჭედვას. მოკლედ, ბევრი რო აღარ ვილაპარაკოთ ამაზე, ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა, რაც იწვევს ჩვენი კომპიუტერის ლაგებს, არის ტემპერატურები. ნუ გადავალ ახლა მეორე მიმართულებაზე, აი ამ რამაც შეიძლება რომ გამოიწვიოს ჩვენი ტემპერატურების მომატება, ანუ ეს ერთი კაი გავიგეთ რომ რაღაცა ვინჩესტერთან ჰაერი არ მოძრაობს კარგად და რაღაცა კუთხესთან დევს კომპიუტერი. ერთი კიდევ არის შეუსამო გაგრძელება. ანუ არასაჭირო სიმძლავრის, არასაჭირო რაოდენობის, არაგონივრული რაოდენობის, ესე ვთქვათ, და სიმძლავრის კულერები კომპიუტერში. არის პროცესორები, რომლებიც არის unlocked ვერსიები, ანუ კასერის პროცესორები ლეპტოპებშიც და კომპიუტერებში, რომელსაც ჭირდება ძალიან სერიოზული გაგრძელება, რომ იმან თავისი პოტენციალი გამოავლინოს რაზგონზე და არის ხოლმე შემთხვევები, რომ ან პროცესორის კულერი ხოლმე, ან кейსის კულერები არ არის საკმარისად მძლავრი, ან საკმარისი რაოდენობით, რომ მოხდეს ადეკვატური გაგრძელება სისტემისა. და რა თქმა უნდა, თავისთავად ეს იწვევს ტემპერატურების მატებას და საბოლოოდ, როგორც უკვე ვთქვით, ტემპერატურები მოქმედებს ჩვენს ლაგებზე კომპიუტერში. შეიძლება გქონდეთ ტოპ სისტემა, რაღაცა 32 ოპერატიული და რაღაცა და აი ამ ტემპერატურებმა მოგცეთ ძალიან სერიოზული ლაგები თქვენ სისტემაში. მოკლედ დავასრულოთ ხა პირველ მიზეზზე საუბარი, პირველ გამოწვევ მიზეზზე საუბარი და ეს იყო ტემპერატურები, რაც აუცილებლად უნდა აკონტროლოთ. მეორე მიზეზი, ძალიან სერიოზული და არანაკლებ მნიშვნელოვანი მიზეზი, არის დაზიანებული ნაწილები. შეიძლება დაზიანებული იყოს პირველ რიგში ვინჩესტერი, SSD, ჩვენი boot device-ი, სადაც Windows-ი გვაქვს ჩაწერილი, გქონდეს დაკლებული პროცენტები, შეიძლება იყოს ტემპერატურისგან დაზიანებული უკვე, შეიძლება იყოს კაბელი დაზიანებული, ან კვების კაბელი, რომელიც უერთდება მას დაზიანებული, თუ M2 SSD-ზე საუბარი, შეიძლება პორტი იყოს დაზიანებული დედაპლატის. თვითონ დაზიანებულ ნაწილებს რაც შეეხება გავაგრძელოთ საუბარი, ნუ პროცენტული დკლება რაც ხდება განსაკუთრებით მყარ დისკებში და არა SSD-ებში, ეს არის გამოწვეული, იმიტომ რომ დიდი ხანია ჩართული. ჩვენი ვინჩესტერი და დიდი ხანია ძალიან ფუნქციონირებს, საუბარი აქვს
არა 1 და 2 თვეზე, არამედ 3 და 4 წელიწადზე და ზოგადად რეკომენდირებულიცაა, რომ 2 წელიწადში ერთხელ მაინც შევცვალოთ ჩვენი მყარი დისკები. და SSD-ები თუ არის სატანო, ხა ემორებს უფრო არ აქვს პრობლემა, შეიძლება დიდი ხანი მოიხმაროთ რა. პროცენტების დაკლებას კიდევ ერთი მიზეზი რაც იწვევს არის შუქის თამაში, დენის თამაში, ხშირად ჩაქრობა შუქის. ეგ იწვევს ძალიან სერიოზულ პრობლემებს ვინჩესტერებში. პროცენტულობაზე შეიძლება ზოგმა საერთოდ არ იცით რას ნიშნავს, ანუ თქვენს ვინჩესტერს R disks SSD-საც აქვს თავისი სიცოცხლის უნარიანობა და განესაზღვრება პროცენტებით 100% არის ჯამრთელი და რო ჩამოდის კვევით, რა თქმა უნდა, აი როგორც iPhone-ის ბატარეას ემართება პროცენტები, რო ჩამოდის, აი ეგრე ემართება ვინჩესტერებსაც. ამიტომ დაზიანებული ვინჩესტერები პროცენტულად ახდენს ჩვენი კომპიუტერში ლაგებს იწვევს ერთ სიტყვით, რა ძალიან მნიშვნელოვანი და საგულისხმო ფაქტორია ეგეც. ასევე რა თქმა უნდა, სხვა ნაწილების დაზიანებაც ახლა კაბელები განსაკუთრებით თუ ვინჩესტერსა და დედაპლატას დამაკავშირებელი კაბელი SATA კაბელი დაზიანებულია, ან დედაპლატის პორტია დაზიანებული SATA ფლასონად არ ფუნქციონირებს, შეიძლება მაგან გამოიწვიოს ლაგები, შეიძლება თვითონ დედაპლატას ჰქონდეს რაიმე ძირეული პრობლემა არის, რაც იწვევს აი ამ ლაგებს კომპიუტერში, ხო? მარტო მაინდა-მაინც პორტის ბრალი არ შეიძლება იყოს. ეს შეიძლება იყოს პროცესორის ბრალიც, ოპერატიულების ბრალია ძალიან ხშირად ხოლმე, როცა ოპერატიული დაზიანებულია ნაწილი და თავის რამდენი ჰერციც აქვს ოპერატიულს ვერ იყენებს იმას თავის გაწერილი რაც აქვს და ამავდროულად კიდე შეიძლება გიგაბაიტებიც აკლდება. აი მაგალითად არის 2 ცალი 8 გიგაბაიტენის წიკი კომპიუტერში და რაღაცა ვერ კითხულობს ყველას კომპიუტერი, რაღაც ნაწილთან დაკავშირება უჭირს და ვერ აღიქვავს. მოკლედ ეს ყველაფერი იწვევს კომპიუტერის ჭედვას კიდევ ერთხელ რა, ანუ პირველი მიზეზზე ვისაუბრეთ, რომ ეს იყო ტემპერატურები მაღალი და მაგის გამომწვევ მიზეზებზე რა იწვევს მაღალ ტემპერატურას და ასევე მეორე მიზეზი გავიარეთ ახლა, რაც არის დაზიანებული ნაწილები. გადავიდეთ უკვე მესამე მიზეზზე, რაც არანაკლებ მნიშვნელოვანი მიზეზია, ესე იგი დავანებოთ ახლა უკვე ჩვენს hardware-ს თავი და გადავიდეთ კომპიუტერის operating system-ში და შიგნით Windows-ში. პირველი ძალიან მნიშვნელოვანი OS-ში რო შევდივართ, ანუ ჯამში მესამე, მაგრამ შიგნით კომპიუტერში პირველი მიზეზი არის ძალიან ბევრი ფაილები, რომლებიც არ ჭირდება კომპიუტერს. აქ გულისხმობ download ფაილებს, აქ გულისხმობ temp-ის ფაილს, folders, temp-ის folders, download-ების folders, desktop-ზე ძალიან ბევრი shortcut-ის და icon-ის ქონას და დიდი ზომის ფაილების მოთავსებას desktop-ზე, ეგეც ერთ-ერთი მიზეზია. ასევე შეიძლება იყოს ფაილები, ისეთი თამაშების, ან ისეთი პროგრამების, რომელსაც აღარ იყენებთ, მაგრამ თავიანთი დაქეშილი ფაილები სადღაც არის კომპიუტერში შენახული. მოკლედ, რო შევაჯამოთ, ძალიან ბევრი ისეთი ფაილი, რომლებიც არანაირად არ ჭირდება კომპიუტერს და მაინც არის მოთავსებული თქვენს კომპიუტერში. რო გადავალთ ვიდეოს მეორე ნაწილზე, რა თქმა უნდა, გასწავლით მაგათ წაშლა როგორ ხდება და რა უნდა წავშალოთ და რა უნდა გავითვალისწინოთ. კიდევ ერთი თვითონ Windows-ში არსებული მეორე, მაგრამ ზოგადად მეოთხე პრობლემა, რაც იწვევს ჩვენი კომპიუტერის ჭედვას, არის პროგრამები არასაჭირო. ეხლა ვისაუბროთ ფაილებზე. ეხლა უნდა ვისაუბროთ პროგრამებზე. ძალიან ბევრი ადამიანია და მეც მქონია ბევრჯერ ეგეთი პრობლემა, მიუხედავად იმისა, რომ ჩახედული ვარ და ვერ ყვევი, ბევრი გამოურჩენია და არ წამიშლია პროგრამები, რომლებსაც აღარ ვიყენებდი. ეგ რა თქმა უნდა, ადრე თუ გვიან გააჭედინებს თქვენს კომპიუტერს, იმიტომ რომ უაზროდ იკავებს ადგილს. ამიტომ ზედმეტი პროგრამების წაშლა, რაც არ გჭირდებათ, ასევე თამაშების და ფაილების, როგორც წინა წამახსენეთ, არის აუცილებელი იმისთვის, რომ თქვენმა კომპიუტერმა იფუნქციონიროს ადეკვატურად. და რახან ახლა ადგილის გამოთავისუფლება ვახსენეთ, გადავიდეთ შემდეგ პრობლემაზე, ჯამში მეხუთე და კომპიუტერის შიგნით Windows-ში არსებულ მესამე პრობლემაზე, ეს არის გადატენილი Windows-ის დისკი. ანუ C-დისკი რო ივსება და რო აწითლებს ხოლმე, აი ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა. რაც სერიოზულ ლაგებს იწვევს კომპიუტერში და რაც მან მოგვარებთ უკეთესია რა. პირველი ყველაზე მარტივი გამოსავალი, მარტივი რა როგორ გეთქვა, ყველაზე გარანტირებული გამოსავალი Windows-ის გადაყენება, რო გადააყენებთ დაცოტავდება ადგილი და გამოთავისუფლება, მაგრამ ისედაც შეგიძლიათ რომ რაც ხერხებით გაათავისუფლოთ, თქვენი C-დისკიდან ადგილი გამოათავისუფლოთ, რომ აღარ გაჭედოს და გათავისუფლდეს ადგილი. ამ ჩვენს Windows-ის დისკზე. შეიძლება არ იყოს მაინდა-მაინც C-დისკი, სადაც გაქვს ჩაწერილი Windows-ი იმ დისკზე. კაი. გადავიდეთ შემდეგ მიზეზზე და ეს მიზეზი არის ცოტა, აი ვერაფერს ზედათ რომ ვერ მოუხერხებთ რა.
ეს არის სისტემის სისუსტე. ანუ ძალიან მოძველებული სისტემა რა, შეიძლება DDR2-ის სისტემა, ძალიან ცოტა ოპერატიულზე, მაგალითად 2-დან 4 გიგაბაიტ ოპერატიულამდე სისტემები, Pentium-ის ბაზაზე და აწყობილი კომპიუტერები, AMD-ის ძველ პროცესორებზე აწყობილი კომპიუტერები და ლეპტოპები, რომლებიც მაგაზე მუშაობს, ლეპტოპები და კომპიუტერები, რომლებსაც არანაირი SSD არ გააჩნიათ და მუშაობენ მხოლოდ და მხოლოდ hard disk-ებზე, მოკლედ საუბარია ზოგადად სისტემის სისუსტეზე რა. როცა კომპიუტერი არ არის ძლიერი. მაგრამ რა თქმა უნდა, ეხა აქაც ესე იგი გამოსავლის გარეშე არ რჩებით. ნუ პირველი ეხა ყველაზე ადეკვატური და ისე არის რომ გავაძლიეროთ სისტემა, მაგრამ თუ არ არის ამის საშუალება, მაინდა-მაინც ვერ ვაპგრეიდებთ კომპიუტერს, არის მანდაც რაღაცა ხრიკები და რაღაცა ტექნიკები და ტაქტიკები, რომლებსაც გაგიზიარებთ ვიდეოს მეორე ნაწილში. გადავიდეთ ვიდეოს მეორე ნაწილზე. კაიხნიანი გები იყო გადაღებებს შორის, მაგრამ არა უშავს არაფერს არ ცვლის ეგ. მოკლედ აგერ არის ფაილი და ის პრობლემები, რომლებზეც ვისაუბრეთ პირველ ნაწილში. ტემპერატურები, დაზიანებული ნაწილები, არასაჭირო ფაილები, ფოლდერები, არასაჭირო პროგრამები, გადავსებული Windows დისკი და მოძველებული სისტემა. ხო, ერთი რაღაცა ამ დავიწყებ თუ შევხვდით გაკეთილს, უნდა გითხრათ, რომ ანუ აი ამ ორის გათავისუფლება აგვარებს ამასაც. რაც შეგვიძლია რომ ვქნათ რა, ეს ორი ამასაც აგვარებს. ეს რო იცოდეთ. კაი. პირველი დავიწყოთ ტემპერატურებით. ნუ ზოგადად რო გავიგოთ ტემპერატურებთან დაკავშირებით აქვს თუ არა კომპიუტერს პრობლემა და ზოგადად იწვევს თუ არა ჭედვას, უნდა დავადგინოთ ეს ჩვენი ტემპერატურები. და გვჭირდება რისი ტემპერატურის ადგენა ეხა პროცესორი ავიღოთ, ვიდეო ბარათი ავიღოთ, ჩვენი მყარი დისკები ავიღოთ და სრულიად საკმარისია რა მეტი ოპერატიულის ტემპერატურას თუ ეხლა პროცესორი და ვიდეო ბარათი კარგი ტემპერატურა, ოპერატიულის თავისთავად კარგი ტემპერატურა იქნება. ამიტომ დავიწყოთ ხა საცითაოდ, დავიწყოთ პროცესორით და ვიდეო ბარათით. არის რამდენიმე პროგრამა, მე ვიყენებ ახლა აი ამას, Tech Power Up-ის GPU-ზე ტირვარი, ამის გადმოსაწერ ლინკს დავდებ description-ში. მოკლედ გავხსნით ამ პროგრამას, დაინსტალირებაც ძალიან მარტივია, აღარ შევეხები ახლა მაგას. და ამ პროგრამას რო გავხსნით, აგერ სენსორებში გადავალთ და აგერ გვაქვს ჩვენი ტემპერატურა, აი GPU ტემპერატურა, ვიდეო კარტის ტემპერატურა 56 გრადუსია ახლა, ნუ არ არის კაი ამბავი. მთლად და ქვევით რო ჩამოსკროლავთ, არის CPU ტემპერატურიც, აი პროცესორის ტემპერატურაც. ნუ ხო ეხა ერთხელ რო დააჭერთ მინიმალურს გიწერთ თქვენ სესიაზე, კიდე ერთხელ რო დააჭერთ მაქსიმალურს და კიდე ერთხელ საშუალოს და კიდე ერთხელ რო დააჭერთ მიმდინარეს რა, ეგ ხა ადვილია ძალიან. მოკლედ GPU-ზე და მოგცა ჩვენი პროცესორის და ვიდეო კარტის ტემპერატურები, რაც უნდა მე ეხა თქვენ რა ვიდეო კარტა და რა პროცესორიც გაქვთ, დაგუგლავთ და საშუალო ტემპერატურებს მოიძიებთ და თუ ემთხვევა საშუალოებს, ესე იგი კარგად არის ყველაფერი რა. რაც შეეხება Winchester-ის ტემპერატურებს, Hardest Sentinel დაგჭირდება, ამის გადმოსაწყვეტსაც დავდებ. ამ პროგრამას ჩავრთავთ და ეს პროგრამა გვიწერს ჩვენ ტემპერატურებს. ეხა აი ამ SSD-ზე რატო არ მიწერს აზზე არა ვარ რა პრობლემა აქვს, მაგრამ ხო, ნუ დავანებოთ თავი. აგერ არის ტემპერატურების გრაფა, overview-ს მერე ტემპერატურები გვერდზე და აგერ გვაქვს ჩვენი გრადუსები. ჩვენი დაყენებული მყარი დისკების, ამაზე არ წერს ხარ ვიცი რა უნდა. და აი აქ კიდე. მოკლედ ესენიც ახლა დაგუგლავთ, საშუალოდ თუ ნორმალური ტემპერატურებია და რომ მოიძებთ ინფორმაციას, ესე იგი ყველაფერი კარგად არის რა. თქვენი კონკრეტული ნაწილები დაწეროთ, ხა ზოგი SSD და ზოგი Winchester-ი მაღალ გრადუსებზე მუშაობს, ზოგი ვერ მუშაობს. ეს თქვენი მოსაძიებელი ამბავია ეგ. ნუ ტემპერატურების დადგენა გავარკვიეთ, ხო კიდე არის ერთი პროგრამა SPECI, ამას დიდ რეკომენდაციას არ უწევთ ძალიან ხშირად არასწორი ინფორმაციას იძლევა ხოლმე საერთოდ გრადუსებთან დაკავშირებით, ამიტომ დიდად არ ვენდობი ამას რა. მაგრამ საერთოდ ჯამში მაინც ნორმალური პროგრამა არის, ვითომ აქ დედაპლატის გრადუსაც გვაძლევს, რაც მე ეჭვება რომ ნამდვილი იყოს 37 გრადუსი წერია. ნუ არ ვიცი მოკლედ რა, აგერ Winchester-ებზეც გავწდეს ინფორმაციას, ვიდეო კარტაზეც და პროცესორზეც. ერთ სიტყვით, ეს პროგრამები არის, რითიც შეგვიძლია დავადგინოთ. და რო დავადგენთ, ეხა მოგვარება. ნუ მოგვარება ეხა თუ არასათანადო და არასაჭირო სიმძლავრის არის, უნდა დავუყენოთ საჭირო სიმძლავრის, ამას ვერაფერს ვერ უზავთ და შეიძლება ერთი კიდე მიზეზი იყოს, რომ მტრიანია, ანუ დასრული აკულერები, აქვს შიგნით ბევრი მტვერი, ჭუჭყი და გასაწმენდია. ამიტომ გაწმინდავთ კეის თუ არ შეგიძლიათ არ იცით მიიტანთ სერვისი, ეს მესმაქეკ სერვისი, ანუ კომპიუტერის გაწმენდის თავიდან ბოლომდე. და ნუ მოკლედ გაწმინდავთ და ჯერ ეგეთი ხმაც აღარ ექნება თუ ხმა აქვს კომპიუტერს, ანუ კომპიუტერში ერთ-ერთი რაც იწვევს ხმას არის კულერების ხმა. მეტი არაფერი და ხმა არ აქვს კომპიუტერს, ამიტომ ხმის პრობლემასაც მოგიგვარებთ და ტემპერატურებისაც. ოკეი.
ნუ მეორე მიზეზი არის დაზიანებული ნაწილები. ნუ პირველ რიგში აქ ვეხებით დაზიანებულ მყარ დისკებს, დაზიანებულ SSD-ებს, Winchester-ებს და ასევე შეიძლება იყოს დაზიანებული ოპერატიული პროცესორი, ნუ ყველაფერი შეიძლება იყოს, მაგრამ მოდი ვისაუბროთ ხა Winchester-ზე რა, როგორ უნდა დავადგინოთ, რომ Winchester-ები და SSD-ები არის დაზიანებული თუ არა. კულტურული გზა არის Hardy Sentinel ისევ ეს პროგრამა. აქ რო შევალთ, გვიწერს პროცენტებს, ანუ აი overview-ში რო გადავალთ, რამდენი პროცენტზეა performance და health-ი. ანუ ჯამრთელია რა, ჩვენი Winchester-ი ესე გამოდის ახლა ეს რაც არის Samsung-ის SSD, Seagate-ის SSD-ს health 418-ზე ჩამოსულა. მოკლედ და Winchester-იც 100-100-ია რა, რაც მაქვს მე დაყენებული. ესენი თუ 100-100-ია ყველაფერი, ესე იგი ჯამრთელი მყარი დისკები და ჯამრთელი SSD-ები გაქვთ და პრობლემა არ არის რა, ანუ ესენი არის წესრიგში ესე ვთქვათ. ნუ როგორ უნდა დაადგინოთ ხა სხვა ნაწილები, მაგალითად ოპერატიული დაზიანებულია თუ არა რა. პირველ რიგში უნდა გადმოწეროთ ერთი პროგრამა, ეს არის MSI Afterburner-ი. მოკლედ ეს პროგრამა გაძლევთ ბევრ საშუალებას, ძალიან ბევრი რამის საშუალებას, მათ შორის რაზგონისაც და თუ არ ერკვევით და არ გაქვთ გამოცდილება და არ გაქვთ ინფორმაცია მოძებული, არავითარ შემთხვევაში არ დაარაზგონოთ. არავითარ შემთხვევაში არ დაარაზგონოთ. მაგრამ გაძლევთ მონიტორინგის საშუალებასაც. აი, თუ გინახავთ ბენჩმარკები ან თამაშებზე FPS რო აჩვენებენ რაღაც ნაწილებით რა, აი გვერდზე მარცხენაზე და კუთხეში რო ახლა მოცემული ნაწილები, მაგათი პროცენტული დატვირთვა და მაგათი ტემპერატურები რა და სიხშირეები. მაგისთვის დაგჭირდებათ MSI Afterburner-ი, რომ ეგ დააყენოთ და რო დააყენებთ მაგ პროგრამას თამაშში რო შეხვალთ სადაც ოპერატიული იტვირთება ძალიან, ან რაღაცა პროგრამაში რო შეხვალთ სადაც ოპერატიული იტვირთება, ჰერცებს დააკვირდებით და თუ ნახავთ რომ ჰერცები არის ნაკლები, ვიდრე თქვენს ოპერატიულს ეკუთვნის წესით და რა ნაწილიც გიყენიათ, ესე იგი პრობლემაა რა, ეს რა დავუმატებიათ კაცო. დავაყენოთ აბა. მოკლედ რა, ამ პროგრამით მაგას დაადგენთ რა. ნუ ეხა პროცესორის დაზიანებასთან დაკავშირებით ეგეთი ადვილი და დედაპლანთან დაკავშირებით ეგეთი ადვილი არ არის დადგენა. ჭირდება სერიოზული მონიტორინგი, ცალკე ვიდეოს გაკვეთილის თემაა რა. პირველ რიგში თქვენ რაღაც მაინც გითხარით, გჭირდებათ ოპერატიულების შემოწმება, აი ლაგებთან დაკავშირებით კომპიუტერის და Hardy Sentinel-ში თქვენი Winchester-ების და SSD-ების ნახვა. ოკეი. ეს დაყენდება, რა ვიცი, რა ეფშვება საერთოდ. ოკეი. დავაყენოთ. ეს მაგარი პროგრამაა, ესე ბევრ რამეს აკეთებს. ოკეი, დაზიანებული ნაწილების თემა და ნუ ეხლა მოგვარება რა იქნება ხა Winchester-ი და SSD თუ დაზიანებული, მაგას არაფერი ღმერთი ვეღარ უშველის მაგას, უნდა გამოცვალოთ თუ ის პროცენტული დაკლებული აქვს health და performance-ი და ოპერატულზეც ეხლა დაზიანებული ნაწილია რა უნდა უქნა სხვა, ხო? მესამე პრობლემა, არასაჭირო ფაილები და ფოლდერები. ეს პრობლემა რომ მოაგვაროთ, საჭიროა 3 ფაილის მოწესრიგება. ეს არის თქვენი ტემპის ფაილი, ეს დაყენდა თუ რა ქნა. კაი, ჩავკეცოთ. ეს არის თქვენი ტემპის ფაილი, მოდი ჩამოვწერ აქ. ეს არის ტემპის ფაილი, დესკტოპის ფაილი და მესამე იქნება თქვენი downloads ფაილი. downloads ფაილი. დავიწყოთ ტემპით. Windows და Eris Relax უნდა დააჭიროთ და უნდა ჩაწეროთ ეს კომანდი. შეიძლება თქვენთან პირდაპირ იყოს ჩაწერილი, არ იყოს ჩაწერილი, არ ვიცი. პროცენტი ეს დაყენდა რაღაც ახალი რომ მოყვა. პროცენტი temp პროცენტი. ამას ჩაწერთ და დააჭერთ Enter-ს. გაიხსნება რაღაცა ფოლდერი და ეს ფოლდერი უნდა გაასუფთავოთ, ანუ Ctrl A-ს დავაჭერთ, ყველას მოვნიშნავთ და წავშლით. რაც არ წაიშლება, ტოვებთ skip, do this for all current items და skip. რაც არ იშლება, დაანებეთ თავი, არ ეწვალოთ. და ნაგვის ყუთიდანაც რა თქმა უნდა გაასუფთავებთ რა. ისე არ დატოვოთ ხა ნაგვის ყუთში. იმიტომ რომ ეგ ცალკე ლაგებს იწვევს კიდე. მოკლედ, ტემპი გასუფთავდა, ყველა ვარიანტში იგრძნობთ კომპიუტერის ასწრაფებას, ტემპი რო გასუფთავდება ტემპის ფოლდერი. კიდე ქონა desktop ფოლდერი და რას გულისხმობ desktop-ში რა. ეცადეთ, აი მე თვითონ არ ვისწავლეთ, რასაც ხა გირჩევთ, მაგრამ ეცადეთ რომ
აი აქ არაფერი არ გქონდეთ ეკრანის მარჯვენა მხარეს და ეკრანის მარცხენა მხარეს ორ ზოლზე მეტი აპლიკაციები არ იყოს. და ყველაფერი ჩაყარეთ ხოლმე ფოლდერებში რა გააკეთეთ ფოლდერი, დაარქვით სახელი და პროგრამები ყველაფერი ჩაყარეთ შიგნით. ეს არის ძალიან დიდი რეკომენდაცია. და კიდევ ერთი რაც მათ შეიძლება ლაგები გამოიწვიოს არის დესკტოპზე დიდი ზომის ფაილები. გულისხმობ 10 და მეტ გიგაბაიტს რა. ეცადეთ მაქსიმალურად რომ 10 გიგაბაიტზე მეტი ფაილები არ გქონდეთ დესკტოპზე. ძალიან ეცადეთ. აი მაგალითად ხა მე რამდენი მაქვს აი ზის კომპიუტერი რომ მოვაშოროთ, აი ჯამში რამდენს იკავებს. აი 9.39 გიგაბაიტი რა, ნუ ნორმალური არის. აი 9.39 გიგაბაიტი არის ჩემი დესკტოპი და ნუ საკმაოდ ნორმალური რაოდენობაა რა. პროცესორ გასასუფთავებელი მაქვს ხა რაღაცები უნდა გადავიტანო ფოლდერებში. და მესამე ფოლდერი, რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია, არის თქვენი downloads ფოლდერი. აქ თუ ბევრი მოცულობის ფაილები გაქვთ, აუცილებლად გააჭირინებს თქვენს კომპიუტერს რა. ამიტომ ეცადეთ რომ გაასუფთავოთ ხოლმე აუცილებლად downloads. და ნუ ნარკვენა ნაგვისყოსიც უნდა იყოს თავისუფალი, თავისთავად. ეს იყო ჩვენი არასაჭირო ფაილები და ფოლდერების ნაწილი და არასაჭირო პროგრამები რა. დამიჯერეთ რაღაცა პროგრამები აუცილებლად იქნება, შეიძლება ჩემ კომპიუტერშიც იყოს, რომელიც არ მჭირდება, არ ვიყენებ, მაგრამ არის ჩემს კომპიუტერში ისე რომ მეც არ ვიცი. და ეგრე შევამოწმოთ არის თუ არა, უნდა გავხსნათ control paneli. რატო არ შევა? აი ხო, control paneli აქ შევალთ. ხო, შეიძლება თქვენთან ესე იყოს, ან იყოს ესე, ან იყოს ესე. არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. მე small-ზე მიყვარს დაყენებული small icon-ებზე და აი აქ უნდა შევიდეთ რა program set features. და აი აქ არის ჩამოთვლილი ძალიან ბევრი პროგრამა, რაც ჩვენს კომპიუტერშია და რაც ფიქრობთ რომ არ გჭირდება, არ გვინდა და დიდი ხანია აღარ ვიყენებთ და არის არასაჭირო ჩვენს კომპიუტერში წავშლით. ეხლა მე აქ აღარ გადავხედავ ძირითადად წაშლილი, მაგ ყველაფერი აქ შრეთ შევდივარ ხოლმე. ამიტომ თავს დავანებებ. თქვენ უბრალოდ დააკვირდით კარგად რა პროგრამებია და წაშალეთ რაც არ გჭირდებათ. всё. ეგეც არასაჭირო პროგრამები და ხო ერთი რაღაც კიდე რაც არის ზის კომპიუტერში რომ შეხვალთ და დოკუმენტებში რომ შეხვალთ, დოკუმენტებში რომ შეხვალთ. აქაც შეიძლება რაღაცა ისეთი აპლიკაციის ან თამაშის ან რაღაცის სახელი ეწეროს, რომელსაც დიდი ხანია არ იყენებთ, არ ეკარებით და ეგეც წაშალეთ ეგ ფაილიც. ხო. ეგ იყო ჩვენი არასაჭირო ფაილები, ფოლდერები, არასაჭირო პროგრამების გავიარეთ და ხო, ანუ ეგ ორ რაღაცას რომ გაასუფთავებთ ხო, რა თქმა უნდა, ეხლა C-დისკიც გაგითავისუფლდებათ თავისავად რა. რაღაცა ნაწილი გათავისუფლდება C-დისკის. მაგრამ რო გითხრათ რომ ძალიან დიდ შედეგს მოგცემთ მეთქი არა, თუ ვიღაცას კრიტიკული პრობლემა არ გაქვთ, მაგალითად download-ებში რაღაცა 200 გიგაბაიტიანი ფაილი არ გიდევთ, რომელიც არ გჭირდებოდათ, მაგ შემთხვევაში დიდ პრობლემას მაინც არ მოგიგვარებთ, ანუ C-დისკს ძალიან არ გაათავისუფლებს. ყველაზე პატიოსანი და კულტურული გზა C-დისკის გასათავისუფლებლად არის Windows-ის გადაყენება. ეგ არის და ეგ რა. მაგრამ არის ხოლმე ხა შემთხვევები, რომ ზოგს აქვს 128-იანი და 64 გიგაბაიტიანი C-დისკები, უფრო ნაკლებიანიც მინახავს რა 48 გიგაბაიტიანიც მინახავს და ეგეთი პატარა მოცულობის C-დისკი რო გააქვთ, ვერაფერს დიც ვერ უზავთ მანდ რა, ანუ პატარა არის და გასაზრდელია ზომაში. всё, ეგ არის ერთადერთი რაღაცა. და ერთი რაღაცა ხა თუ მაინდა-მაინც პატარა მოცულობის გაქვთ, გაითვალისწინეთ ხოლმე რომ ნებისმიერ პროგრამას რო აყენებთ, default-ზე ყველა იწერება C-დისკზე და დაყენების დროს browse დააჭირეთ ხოლმე და შეუცვალეთ მიმართულება და სხვა დისკზე ჩაწერეთ, სადაც გაქვთ ადგილი რა. всё. ეგ არის და ეგ. და გვჩება ბოლო ასპექტი, ეს არის მოძველებული სისტემა. ნუ ახლა რა თქმა უნდა ყველაზე ნორმალური გზა არის ახლა რომ განვაახლოთ კომპიუტერი, რა თქმა უნდა, მაგრამ არა ახლა არ გვაქვს ზოგ საშუალება არა აქვს და არა გვაქვს საშუალება და არც დრო რესურსი რომ რაღაცა გავაძლიეროთ კომპიუტერი და მაშინ რა უნდა ვქნათ ხო? ბევრი არჩევანი დიდად რო გითხრათ არ გაქვთ, მაგრამ არის რაღაცა ხრიკები მაინც და ერთ-ერთი არის Windows update-ების და Windows security-ს გათიშვა, იმიტომ რომ ეგ ორი რაღაცა კომპიუტერის background-ზე მოიხმარს საკმაოდ ბევრ თქვენს კომპიუტერის რესურსს. ეხლა როგორ უნდა გავთიშოთ ხო? ჯერ გავთიშოთ update-ები, მოდი ჩავწეროთ სერვისები, შევიდეთ აქ. ჩამოსკროლოთ სუსუ ქვევით და აი აქ ქვევით ჩამოსკროლოთ. ვიპოვით აქ Windows Updates, მარჯვენა გლაკს დავაჭერთ, Properties დავაჭერთ და აი აქ დავაყენებთ Disable-ზე. Disable-ზე დავაყენებთ, Apply-ს დავაჭერთ და გამორთულია.
და მეორე არის Windows Security-ს გათიშვა, აქ წერთ Securities, შევდივართ აქ, შევდივართ Manage Settings, ვთიშავთ Real Time Protections, აი ამ ქვედა ორსაც ვთიშავთ, ასევე განადიხართ App and Browser Control-ში, Reputation Based Protection-ი და აი ამ სამ რაღაცასაც ვთიშავთ. არ შეგეშინდეთ, გათიშეთ თამამად, როცა ძალიან low-end კომპიუტერი გაქვთ, ჯობია რომ გათიშული იყოს, ნაკლებად გაგიჭედავთ. და კიდე ერთი რაღაცა დაგეხმარებათ, კომპიუტერი მალე მოვა აზზე რა ჩართვის რო ჩაერთვება და Windows-ი რო გამოვა, მალე მოვა აზზე. შევდივართ Task Manager-ში, გადავდივართ Startup-ში და თითქმის ყველა პროგრამას აი აქ სტატუსზე ვაყენებთ Disabled-ზე რა, თუ Enabled-ზე გაქვთ მარჯვენა კლავიშს დააჭერთ Disabled დაეწერება, დააჭერთ და ვსო გაითიშება. ნუ ეცადეთ რომ ყველა პროგრამაზე იქნათ ეგრე, მაგრამ ეხლა Transparent Tab რო გაქვთ რომ ესეთი უნდა გახადოს თქვენი taskbar-ი, მაგას რა თქმა უნდა enable-ზე დააყენებთ რომ გინდათ რომ ჩაირთოს და ხელით არ ჩართოთ და ასევე ეხლა wallpaper engine-ი რომ მაქვს მე მაგალითად მინდა რომ თავისით ჩაირთოს, ამას არასდროს disable-ზე არ დავაყენებ რა. ანუ თქვენც უნდა განსაზღვროთ მაინც რა პროგრამა გჭირდებათ, კომპიუტერი რო ჩაირთვება ეგრევე რომ ირთვებოდეს ისიც. მაგრამ უმეტესობა ძირითადად არ არის ხოლმე საჭირო რა, ნახეთ უმეტესობა მეც disable-ზე მიყენია. Okay, მეტი ისეთი ტიპი არაფერი არ მაქვს, რაც შემიძლია რომ რაღაცა ძველ სისტემებზე, მოძველებულ სისტემებზე გითხრათ. ნუ ხო ერთი ბოლოს შემიძლია დავამატო, ანუ სანამ დრო გაქვთ, იყავით Windows 10-ზე. და არ გადავხვიდეთ Windows 11-ზე რა, წლის ბოლომდე რაღაც ოქტომბრამდე თუ ნოემბრამდე თუ რაღაც ეგრე აქვს და Windows-აც. და სანამ დრო გაქვთ, მაქსიმალურად გაწელეთ და იქონიეთ Windows 10, არ გადავხვიდეთ 11-ზე, იმიტომ რომ 11 კიდევ უფრო ჭედავს რა თქმა უნდა. თავისთავად, ამიტომ სანამ დრო გაქვთ, იყავით Windows 10-ზე და არა 11-ზე რა, მოძველებული სისტემის ფლობელებთან მაქვს ეს საუბარი მხოლოდ და მხოლოდ. სულ ეს იყო მეგობრებო ეს ვიდეო, მეორე ნაწილიც დასასრულს მივახლოვ და იმედია გამოგადგებათ, გამოიყენებთ და გაითვალისწინებთ ამ ვიდეოში მოცემულ რჩევებს. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში, კარგად იყავით.